პარლამენტის ვიცე-სპიკერი მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ. სანამ გადავალთ რეკომენდაციების საკითხზე, მოდი დავიწყოთ. დღეს არის ვარდების რევოლუციის 20 წლისთავი, ნაცმოძრაობამ და ანუსა შეკრება, რომელიც შეერთების და გაერთიანების სიმბოლო უნდა ყოფილიყო, თუმცა პარტიის წარმომადგენელთა ნაწილი საერთოდ არ მივიდა ამ შეკრებაზე. თუმცა მათ დაიბარეს, რომ 2024 წლის არჩევნებს მოიგებენ. რა შანსები აქვთ? საზეიმო არაფერი აქვთ რეალურად. ნაციონალურმა მოძრაობამ საზოგადოებას თავი უფრო ეკლებით დაამახსოვრა, ვიდრე ვარდებით და ის სისტემური ჩავარდნა, რაც ჰქონდა ხელისუფლებაში ყოფნის დროს, დღემდე რჩება მათი პოლიტიკური ბიოგრაფიის ძალიან მძიმე ნაწილად. თუმცა არც ოპოზიციაში აკლებენ ცდელობას, რასაც აკეთებდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს, განაგრძობენ იგივე საქმეს ოპოზიციაშიც. ეს არის ბრძოლა საქართველოს ევროპული მომავლის წინააღმდეგ, როცა ხელისუფლებაში იყვნენ ადამიანის უფლებების დარღვევები, ტელევიზიების რეკეტი, საკუთრების უფლების ხელყოფა და ასევე ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ძირის გამოთხრა, ეს როგორც მინიმუმ არაფერია თუ არა ანტიევროპული საქმე. ხედავთ, რომ ოპოზიციაში ყოფნის დროსაც აკეთებენ იგივეს. ბლოკავენ საქართველოს ევროპულ მომავალს, ძირს უთხრიან ქვეყნის უსაფრთხოებას, პარლამენტში არ შედიან არჩევნების შემდეგ, მხოლოდ იმ არჩევნებს მიიჩნევენ სამართლიანად, რომელშიც თვითონ გაიმარჯვებენ, თურმე სხვა ყველა არჩევნები არის გაყალბებული და ასე შემდეგ. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნაციონალურმა მოძრაობამ საზოგადოებას თავი დაამახსოვრა უფრო ეკლებით, ვიდრე ვარდებით. დღეს მათ საზეიმო არაფერი აქვთ, ჯობს ერთხელ შეიკრიბონ და მოიკრიბონ ძალა იმისთვის, რომ საზოგადოებას ბოდიში უთხრან იმისთვის, რაც თავის დროზე გააკეთეს. დღემდე ვერავინ ვერ შეძლო მათ შორის ბოდიშის მოხდა იმ უმძიმესი დანაშაულებისთვის, რომელიც მათ პოლიტიკური ბიოგრაფიის ნაწილია. ბოდიშს ალბათ მათგან აღარავინ ელოდება, თუმცა საინტერესო იყო მაინც დღევანდელი განცხადებები ნაციონალების, იმიტომ რომ ჩანდა სავარაუდოდ რაზე ააგებენ ისინი საარჩევნო კამპანიას და ეს თემაც არ არის ახალი. ისინი პოზიციონირებენ როგორც მთავარი პროდასავლური ოპოზიციური ძალა და ყველა განცხადებაში იყო ბრალდება ხელისუფლების მიმართ, რომ ქვეყანა მიდის რუსეთისკენ. აი ეს იქნება მთავარი თემა ალბათ წინა საარჩევნო პერიოდში. როგორ ფიქრობთ, არსებობს შანსი, რომ იმუშაოს ამ ძველმა ნარატივმა? კი ბატონო, იმის გარდა რომ პრობლემა აქვთ შიგნით ლიდერებს შორის, პრობლემა აქვთ რომ სამომავლო გეგმა არ გააჩნიათ, პრობლემა აქვთ რომ მომავლის ლიდერიც არ გააჩნიათ პარტიაში, კომპასის პრობლემაც აქვთ, ანუ დასავლეთი საით არის და ჩრდილოეთი საით არის, რეალურად ამ პოლიტიკურ ძალას ეს არ ესმის, ან ესმის და უბრალოდ ატყუებს თავის ამ მრჩეველს. რეალურად მათი საქმიანობის პერიოდში საქართველოს არც ერთი დადასტურებული წინსვლა ევროინტეგრაციის გზაზე არ ქონია. თუ თქვენ რაიმე გახსენდებათ რომელიმე გადაწყვეტილება ევროკავშირის, ასე მაგალითად როგორც ქართული ოცნების მმართველობის პირობებში იყო ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერა, უვიზო მიმოსვლის მონიჭება ჩვენთვის, თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის შეთავაზება საქართველოსთვის, ევროპული პერსპექტივის ოფიციალურ დოკუმენტში აღიარება და ახლა კანდიდატის სტატუსი. თუ რამე ერთი მსგავსი გახსენდებათ, მაშინ შეიძლება მათ გქონდეთ პრეტენზია, რომ რაღაც პროდასავლური გაუკეთებიათ, მაგრამ რა ჩვენ გვახსოვს მათი საქმიანობიდან ეს ყველაფერი იყო რეალურად ანტიევროპული და დასავლეთის სახელით ისინი ადამიანებს ჩააგრავდნენ, ღირსებას ულახავდნენ, აწამებდნენ, ართმევდნენ ქონებას, ჟურნალისტებს აპატიმრებდნენ. ასეთი ევროპა არავის არ წარმოედგინა, როდესაც ეს ძალა მოდიოდა ხელისუფლებაში. მათ მოახერხეს, რომ ევროპის და დასავლეთის სახელით ყველაზე ცუდი საქმეები გააკეთეს საქართველოში. არ აქვთ დღეს მორალური და პოლიტიკური უფლება, რომ ისევ დასავლეთის სახელით ვისაუბრონ. ეს არის რეალურად ძალიან იაფფასიანი მიწებება დასავლეთზე. ანუ დასავლეთთან ამ პოლიტიკურ პარტიას არც ღირებულებითი, არც ლიდერების თვალსაზრისით არავითარი საერთო არ აქვს. თუმცა მიუხედავად ამისა, საარჩევნო კამპანიისთვის ნაცმოძრაობა ხვდება, რომ გადამწყვეტი ფაქტორი იქნება სააკაშვილის შეწყალება. ის უკვე ღიად ფიქრობს ამ საკითხზე და სალომე ზურაბიშვილს მიმართა, რომ შვილებს მამა დაუბრუნოს. როგორ ფიქრობთ, რა იქნება პრეზიდენტის პოზიცია? აქ მიხეილ სააკაშვილი არ ფიქრობს, რომ ის შესაწყალებელია. და ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის განცხადებაც გვახსოვს, რომ არა და არასოდეს. არ ვიცი, ვინ არის ის, ვინ აძლევს თავს, ვინ ბედავს ნაციონალური მოძრაობის შიგნით, რომ შესაწყალებელთა
რიგებში მოიხსენიებს მიხეილ სააკაშვილს. ჩვენ არ ვიცით ეს უბრალოდ ხმა ისმის და ადამიანი არ ჩანს. სინამდვილეში შეწყალება მის შეწყალება უნდა თუ არა მის პარტიას ესეც საკითხავია. დაუკვირდით რა ხდება. ანუ ძალიან აქტიურად ძალიან დიდი мотивაციით და მხიარულებით მიმდინარეობს ნაციონალური მოძრაობის გადანაწილება. როგორც მიხეილ სააკაშვილის დანატოვა არის, რაც შემორჩა პარტიას, ასევე იმ უკანონო დაფინანსების, რომელზეც ღია განცხადებები მოვისმინეთ, საკუთარ ტელევიზიებზე გავლენების და შიდა თანამდებობების. და როცა ესეთი გაცხოველებული გადანაწილება მიმდინარეობს, ვის რა შეჭირდება მიხეილ სააკაშვილის შეწყალება თავის პარტიაში. ჯერ აცალონ ამ ხალხს გადაინაწილებენ ყველაფერს, ეს აიწონას დამთავრდება, ნახავთ მელია გადაწონის თუ ხაბეიშვილი და როცა ყველაფერი დასრულდება, როცა დაიშლება ეს პარტია, უფრო სწორად რაც დათესეს იმ მოსავალს რომ აიღებენ, მე უკვე მიხეილ სააკაშვილის საკითხი უფრო ადვილად დასანახი გახდება მისივე თანაპარტიელების მხრიდან, აი ამას გულისხმობ. მოდით ვიმსჯელოთ პრეზიდენტის პოლიტიკურ გეგმაზეც, რა ინფორმაციაც გვაქვს კულუარულად, რაც ჟონავს იმის და მიხედვით მისი შესაძლო ალიანსი კახარიასთან და ლომჯარიასთან. აი რისი მომტანი იქნება ეს, მოხერხდება თუ არა რაღაც მიზიდულობის ცენტრის შექმნა? პირველ რიგში ერთი იკვეთება, რომ არავის არ უნდა რომ მეორე იყოს ლიდერი. ანუ გაიხსენეთ ხალბატონ სალომე ზურაბიშვილსაც იმ კრიტიკული გამოსვლების მერე თან აქებდნენ პირველი დღის განმავლობაში თან აკრიტიკებდნენ ტელევიზიებს რომ მედია მონიტორინგი ამოიღონ ერთ დღესაც არ აცლიდნენ მას რომ რაღაც თავისი კრიტიკული პოზიციებით რაიმე დივიდენდები მიიღო ოპოზიციურ ელექტორატში მიხეილ სააკაშვილი ცალკე ეჭვიანობს ეს თქვენს მიერ ჩამოთვლილი ლიდერები ბატონი გახარია იქნება თუ ბატონი ხაზარაძე ის იმათაც ცალკე კონკურენცია აქვთ ხალბატონ სალომე ზურაბიშვილთან შესაბამისად ორი ადამიანი არ მოიძებნება დღეს ოპოზიციაში რომელიც ერთმანეთს ენდობა და რომელიც ერთმანეთს ლიდერად აღიარებს. ძულებული არიან გაერთიანდა ბარიერს ამიტომ აგებენ ყველა არჩევნებს რომ ორი ადამიანი არ მოიძებნება ვინც ერთმანეთს ენდობა და ვინც ერთმანეთს ლიდერად აღიარებს. მაშინ როდესაც ჩვენ ხელისუფლებას სრულიად განსხვავებული გუნდი გვყავს ყველას აქვს თავისი ლიდერობა აღებული იქნება ეს პარლამენტში თუ მთავრობაში ყველას აქვს თავისი ფუნქცია თავისი მისია საგარეო პოლიტიკაში, საშინაო პოლიტიკაში, ეკონომიკა იქნება ეს თუ სამართალი იქნება დაუკვირდით ანუ გუნდი არის კარგად შეთამაშებული, ინტეგრირებული და ერთმუშტად შეკრული. ამის გარდა ჩვენს გუნდს აქვს სამომავლო ხედვა აქვს ზურგს უმაგრებს გაკეთებული საქმე და ამავე დროს აქვს გზნობელობა იმ პრობლემებზე რაც რჩება ქვეყანაში. მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა იცის რომ იმ შემთხვევაში თუ სურს მას გახდეს რადიკალური ფლანგის ნაწილის ლიდერი მაინც ამისთვის სააკაშვილი უნდა შეიწყალოს. ჩვენ კი გვსმენია რამდენჯერმე არა და არასდროს თუმცა ამ ამბიდან ძალიან დიდი დრო გავიდა. კი წაუყურო ეს მაგ ულტიმატუმს ხალხთა შორის მე მაქვს არაერთხელ ნათქვამი პირდაპირ გარედან შემოსძახეს პრეზიდენტის სასახლესთან თუ გახსოვთ შიგნით დახურული კონსულტაციები მიმდინარეობდა გარედან შემოსძახეს პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა რომ ან შეიწყალე ან იმპიჩმენტიო ანუ რეალურად როგორც ჩანს იმპიჩმენტს როცა არ დაუჭირა მხარი ნაციონალურ მოძრაობამ გარკვეული პოლიტიკური დავალიანება მათ მიაჩნიათ რომ აქვს ხალბატონ სალომე ზურაბიშვილს მათთან, ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ ბოლომდე მოსთხოვონ შეწყალება, მიდის ამაზე მუდმივად საუბარი და ესეც არ არის შემთხვევითი, რომ მედიაში ეს ამ თემას სულ ატრიალებენ, ცდილობენ რომ საზოგადოება შეაჩვიონ და რას უნდა შეაჩვიონ, რომ 100,000-ობით ადამიანი, ვინც იყო დაპატიმრებული, გაკუაკებული, ვისაც ჩამოართვეს ქონება, ვინც დააპატიმრეს განსხვავებული აზრის გამო და ვის სინათესავებით ციხეში მოკლეს წამებით, ამ ადამიანებს აჩვევენ, რომ შეიძლება ვიღაცამ ეს შეიწყალოს, გამოვიდეს გარეთ და ისევ დაბრუნდეს პოლიტიკაში. ვიმეორებ, ცალკე ამბავია, უნდა თუ არა მის თანაგუნდელებს სააკაშვილის დაბრუნება, იმიტომ რომ ჯერ გასაყოფი კიდევ ბევრი აქვთ, მაგრამ მეორეს მხრივ აშკარაა რომ მიდის ამ თემის დამუშავება რომ საზოგადოების ყური შეაჩვიონ შეწყალებას. ხა მოდით პირდაპირ თქვა შეწყალებულზე უკეთეს პოზიციაში იყო მიხეილ სააკაშვილი უკრაინაში. ხო ასე არის. გამოდიოდა სიტყვით იქიდან დოქტრინებს აგზავნიდა რჩევებს აძლევდა არჩევნებში ხან ზღვიდან ხან ჰაერიდან ემუქრებოდა
ხელისუფლებას, თანამდებობაზეც კი დანიშნეს იქ და რა გააკეთა, რა შეძლო მან. ბოლოს და ბოლოს მივიდა იქამდე, რომ კონტეინერში დაიმალა და კონტეინერი დაბრუნდა საკუთარ სამშობლოში. ანუ ჯერ რა ლიდერობაზე უნდა გქონდეს პრეტენზია, როდესაც ისტორიულ ფიგურად წარმოაჩენდი თავს და სააგერ დღეს მოვიწმინეთ საოცარი განცხადება. მე ვფიქრობ, ისტორიის წიგნების შეგროვება უნდა დავიწყოთ და გადავწეთ ამ ადამიანს, ვინც დღეს თქვა, რომ დამფუძნებელ მამათაგან ერთ-ერთი იყო. მე თქვენ თუ ერთი დამფუძნებელი მამა გახსენდებათ, რომელიც საკუთარ სამშობლოში კონტეინერით შემოიპარა ჩუმად, შემახსენეთ და მე ჩემს სიტყვებს უკან წავიღებ, მაგრამ არ გონია რომ თავისუფალი სააკაშვილი არ შეგექმნით პრობლემას, ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია. თავისუფალი ვერ იქნება, ოპოზიციონერების სიტყვები ისინი ამბობენ, რომ გასროლი წყუიასავით აშინებთ მის ვერ იქნება თავისუფალი, როცა ხელისუფლებაში იყო, არც მაშინ არ იყვნენ ეს ადამიანები თავისუფალი, არც ოპოზიციაში არ იყვნენ თავისუფალი, როდესაც ქვეყნიდან იყო გასული და 4-ვე მიმართულებით გზა გახსნილი ქონდა, მაშინაც არ იყო თავისუფალი. ვერ იქნებიან ესენი თავისუფლები, სანამ ბიოგრაფიაში პირდაპირ ხელის გულზე უდებთ, რომ დავალებებით თავისი ქვეყანა დააზიანეს. თავისუფალი როგორ იქნები, როდესაც ხელის მომწერი ხარ შენი ქვეყნის ტერიტორიების შაბარებაზე. როგორ იქნები თავისუფალი, როდესაც ჯარის მიტოვება შეგიძლია ბრძოლის ველზე. როგორ იქნები თავისუფალი, როდესაც თავისუფალ ტელევიზიებში რეიდებით შედიხარ. ვერ იქნები, ეს ყველაფერი არის, რაც მათ გააკეთებინეს და რასაც მომავალშიც გააკეთებინებენ. ამიტომ ეს ხალხი ვერ გათავისუფლდება და საზოგადოებასაც არ ჭირდება ასეთი დამორჩილებული და მართული, კომპრომეტირებული პოლიტიკოსები. მაგიტომ ვერ იმარჯვებენ არჩევნებში. იმ შემთხვევაში თუ კი სააკაშვილი კვლავ დარჩება პატიმრობაში და რასაც რის დაშვებასაც პრინციპში აპირებს რადიკალური ოპოზიციის ერთი ნაწილი, მეორე ალტერნატივად რჩება დაბალი ბარიერი იმისთვის, რომ კვლავ პარლამენტში მოხვდნენ. არც ერთ შემთხვევაში არ შეიცვლება ხელისუფლების პოზიცია 5%-იან ბარიერთან დაკავშირებით. ეს უკვე ხელისუფლების არგუმენტები არსებობს, რომ მეტ პლურალიზმის განაპირობებს დაბალი ბარიერი. სულ ცოტა ხნის წინ იყო საკონსტიტუციო პროცესები ზუსტად ამ საკითხზე. ბარიერზე კი არა. საკითხზე იყო, რომ ამ ქვეყანას ეს ქვეყანა კონსტიტუციით ცხოვრობს თუ პოლიტიკოსების მოსაზრებებით. და საკონსტიტუციო სასამართლომ და პარლამენტმა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ქვეყანა ცხოვრობს კონსტიტუციით. და ეს ხელისუფლების პოზიცია კი არ არის ბარიერი უკვე. ეს არის კონსტიტუციური ჩანაწერი. ამიტომ ხელისუფლებას რა უნდა ამ შემთხვევაში, ამაზე მნიშვნელოვანი არის რა წერია საქართველოს კონსტიტუციაში. ეს გასაგებია კი ბატონო. ეხლა მეორე ნაწილი. ეხლა ჩვენ პოზიციასაც გეტყვით, ხო? კონსტიტუცია რას ამბობს გითხარით, მაგრამ ეხლა გეტყვით ჩვენ პოზიციას. ეს რადიკალური ოპოზიცია ჩვენ გვიწესებდა 53%-იან ბარიერს, ხო გახსოვთ? თვითონ 5%-იანი ბარიერის გადალახვაც არ უნდა. სად არის ლოგიკა? ან ელემენტარული სირცხვილის გზნობა ხო უნდა გქონდეს, როცა შენ კონკურენტ პარტიას თხოვ 53%-იანი ბარიერის გადალახვას, გახსოვთ ხო? წინა საპარლამენტო არჩევნები და შენ წუწუნებ 5%-იან ბარიერზე. მოდით ახლა ვნახოთ რა დგას ჩვენი განცხადების უკან, როდესაც ვამბობთ, რომ საქართველოს დღეს აქვს ევროპული საარჩევნო სისტემა, მათ შორის წინწასული საარჩევნო სისტემა, როცა ელექტრონულ სისტემებზე ლაპარაკი და ელექტრონული მთლელები იქნება ყველა უბანზე უკვე ამ საპარლამენტო არჩევნებში, საქართველოს აქვს ევროპული საარჩევნო სისტემა და ბარიერიც აქვს აღებული ევროპული პრაქტიკიდან. მე ჩამოგითვლით ქვეყნებს, რომლებიც 5%-იანი ბარიერით ატარებენ პარლამენტის არჩევნებს. ეს არის გერმანია, ეს არის ბელგია, ეს არის ლიეტუვა, ეს არის ლატვია, ესტონეთი, ჩეხეთი, სლოვაკეთი, უკრაინა, მოლდოვა, პოლონეთი და კიდევ არაერთი ქვეყანა. 5%-იანი ბარიერი რატომ არის საჭირო? კითხვის ნიშნები არ აქვს. ოპოზიციის არგუმენტიც გავიხსენოთ, რომ თქვენ გაქვთ უმრავლესობის მოპოვების პრობლემა, ხმების 50%-ზე მეტის და ამიტომაც ის ხმები, ის პროცენტები, რომლებიც ვერ გადალახავს თავშოთ 5%-იან ბარიერს, მე თქვენ გადაინაწილებთ ამ პროცენტებს და ოპოზიციური ხმები წავა მართველი გუნდის სასარგებლოდ. მოკლედ, ასეთ გეგმას მოგაწერენ. რას ფიქრობთ ამაზე? ამაზე ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ ერთხელ
ოპოზიციის მხრიდან თავისივე ელექტორატის მოტყუება. მათ წინასწარ იჭერენ თადარიგს, რომ წაგებული არჩევნები დააბრალონ არჩევნებს. ანუ არჩევნების წაგებასო არჩევნებს დააბრალებ და ოპოზიციაში მანდატების დიდ რაოდენობას რომ აიღებ და იტყვი რომ მე არ მინდა ოპოზიციაში ყოფნა და არ შევალ პარლამენტშიო, ეს უკვე არის ძალიან არასერიოზული და ესეთი ხალხის ადგილი პოლიტიკაში არ არის. არც ერთ ევროპელ პოლიტიკოს თავში აზრად არ მოუვა, რომ არჩევნებით პარლამენტში მანდატები მოიპოვოს და მე არ შევიდეს პარლამენტში. ან თქვას, რომ მე არ მინდა ოპოზიციაში ყოფნა. უკასრავად, მაგრამ როცა ოპოზიციის ნდობა მიიღე ოპოზიციისთვის, საკმარისი უნდა იმუშაო ოპოზიციაში. დემოკრატია და არჩევნები ამას გულისხმობს. აბა ხა წარმოიდგინეთ თქვენ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში რომ გამოვიდნენ დამარცხებული პარტიები და თქვენ რომ სანამ ჩვენ არ გავიმარჯვებთ, არ ვაღიარებთ არც ერთ არჩევნებს და მოდით კიდევ ცადოთ, კიდევ ჩავატაროთ. ოპონენტებს არგუმენტები აქვს, რომ ხდება დაშინება, მოსყიდვა და შესაბამისად ხმების. ხა ამ ოპოზიციას დაშინებულის რამე ეტყობა? მითხარით. რომელია დაშინებული იქნებ მითხრათ. ანუ ერთს გეტყვით. აი ხვალ ორშაბათ სამშაბათ შემდეგი არის სასესიო კვირა. გამოვიდნენ და ვინ არიან დაშინებულები თქვენ დაგვენახონ უბრალოდ რომ ჩვენც ვიცოდეთ რომელი მათგანი არის დაშინებული. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ თუ არ გავიგეთ ვინ არის დაშინებული, მას ვერ დავამშვიდებთ და გულად ადამიანად ვერ გადავაქცევთ. ეს სალსახად. ეხლა მოდით კიდევ ერთხელ მინდა ეს გავიმეორო. ჩვენ გვიწესებდნენ 43%-იან ბარიერს. თვითონ არ უნდათ 5%-იანი ბარიერის გადალახო, რომელიც ევროპაში რამდენ ქვეყანას აქვს, მე ჩამოგითვალეთ. ეხლა ვინ იყო ის პოლიტიკური ზალა, ვინც ამ ოპოზიციას მისცა ნულოვანი ბარიერი? ხომ ქართული ოცნება იყო. წინა არჩევნებში ჩვენ ბუნებრივი ბარიერი დავაწესეთ, თითქმის ნულოვანი და უთხარით მთელ ოპოზიციას, რომ ხსნით კარებს პოლიტიკისთვის, შემობზანდით გაძლევთ დაფინანსებას, გაძლევთ წდომას მედიაზე და მოდით მოემზადეთ 2024 წლის არჩევნებისთვის. უკმაყოფილო ხართ შედეგით. ახლა რას ხედავთ? ახლა ხედავთ, რომ პირველი 8 თვე, აი პირდაპირ კარდიოგრამას რო შევხედოთ, პირველი 8 თვე გაატარეს პარლამენტის საბოტაჟში და იმის მტკიცებაში, რომ ოპოზიციონერებმა არ უნდათ და არჩევნები არ არის ჩატარებული თუ ისინი არ გაიმარჯვებენ. შემდეგი 2 წელი გაატარეს აბსოლუტურ დესტრუქციაში და დანარჩენი პარტიები, ვინც დღეს დაბალ ბარიერს ითხოვენ, შესულები ხო იყვნენ ამდენი ხანი, დღესაც იქ არიან. პირდაპირ დაექვემდებარნენ ნაციონალური მოძრაობის შანტაჟს. ვერ გამოვიდნენ იქიდან. მე მოლაპარაკებებზე ბატონ ირაკლი კობახიძესთან და ბატონ შალვა პაპუაშვილთან ერთად ვიყავი. ჩვენ სამნი წარმოვადგენთ ხელისუფლებას და კარგად მახსოვს, რომ ხმის ამოღებას, განსხვავებული ხმის ამოღებას ვერ ბედავდნენ, თუ ნაციონალური მოძრაობა თვალით არ ანიშნებდა. ანუ მათ ვერ გამოიყენეს ის შანსი, რასაც ახლა ითხოვენ ხელმეორედ. ანუ პარტიულად კი არ გაძლიერდნენ, რეგიონული სტრუქტურები კი არ ააგეს. კამპანიები კი არ წარმართეს და ამორჩევლებთან შეხვედრები კი არ გამართეს. პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობას ჩაუსხდნენ ჯიბეში. ეხლა გავიდა 3 წელი. ურჩევნია რომ იყოს ნაცმოძრაობის პირდაპირი კონკურენტი შემდეგ არჩევნებზე. ოცნებას კი არ ურჩევნია ეგ. ოცნებას კი არ ურჩევნია. საქართველოს ჭირდება სტაბილური პოლიტიკური სისტემა. ანუ ესე იგი მოჩვენებითი პარტიების სატელიტური სისტემა კი არ ჭირდება საქართველოს. საქართველოს ჭირდება რეალური პოლიტიკური პარტიები, ვისაც ქვეყნის მასშტაბით 80,000 ადამიანი მაინც უჭერს მხარს და თითო რეგიონში 8,000 კაცს, 8,000 მოქალაქეს მაინც ჟერა რომ ამ პარტიას რაღაც პროგრამა აქვს, ვიღაც ლიდერი ყავს, ვინც ამის შემსრულებელია, მე თუ ხმას მივცემ, აი ეს პარტიები ჭირდება პარლამენტში ჩვენ საზოგადოებამ. კარგად ხედავს ჩვენი ხალხი რომ ყოველ დღე მიუხედავთ იმისა, რომ სხვადასხვა ფერები აქვთ არჩეული, სხვადასხვა ნომრები აქვთ დაწერილი მაისურებზე, ხედავენ, რომ მათი უდიდესი ნაწილი საუბრობს ერთ ხმაში და არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. ეს არჩევნები იქნება შანსი კიდევ ერთხელ, რომ რეალურმა ძალებმა, რომელთაც უნდათ საქმიანი პოლიტიკა, რომელთაც უნდათ პრაგმატული პოლიტიკა, რომელთაც უნდათ ევროპული პოლიტიკა, ბოლოს-აბოლოს ჩამოართვან
დაუმსახურებლად დაკავებული სივრცე ნაციონალურ მოძრაობას. სამწუხაროდ ეს შანსი არ გამოიყენეს, როცა იყო ნულოვანი ბარიერი, მაგრამ ახლა მოუწევთ ამის გაკეთება 5%-იანი ბარიერით, როგორც არის ევროპაში. აი ახლა დღის წესრიგში დგას ახალი რეკომენდაციების შესრულების საკითხი. საინტერესო ამ თემაზე თუ მოხრე ხდება, რომ ამ პატარა პარტიებმა თავი გაითავისუფლონ ნაცმოძრაობის დიქტატისგან. ბევრმა გამოთქვა სურვილი, რომ უნდა ჩაერთოს სამუშაო პროცესში. მოახერხებენ ისინი მეტ კონსტრუქციულობას. სხვათა შორის ეს იქნება ერთგვარი ტესტი. ანუ ევროპული სტატუსის მიღების შემდეგ ახალი ევროპული გეგმის განხორციელება იქნება ტესტი ოპოზიციური პარტიების, ისინი რეალურად მომავალს უყურებენ თუ რჩებიან ნაციონალური მოძრაობის ტყვეობაში. პირველი ტესტით უკვე ჩაჭრილები და მეორე ტურში გადასულები გამოჩნდნენ. ანუ ჩაჭრილები არიან, ვინც გამოვიდნენ და პირდაპირ თქვეს, რომ ეს საშინელება დაგვაკისრაო ევროკავშირმაო, ნახეთო ხელისუფლებასო, იგივე პუნქტებიც კი რჩებაო ამ 9 დათქმაში, რომელიც ეწერა 12 რეკომენდაციაში და ესეთი არის მაგალითად 2024 წლის არჩევნების ჩატარება დემოკრატიულად. ანუ რა თქმა უნდა ეს დარჩებოდა, იმიტომ რომ არჩევნები არის მომავალ წელს და 12 რეკომენდაცია მთავრდება წელს. რა თქმა უნდა, ის რაც მომავალ წელს უნდა შესრულდეს, დარჩება ევროკავშირის სამუშაო გეგმაში. და ხა ამით რაღაც დემონიზება ამ გეგმის რაღაც საშინელი გეგმა შემოგვაჩერჩეს და თავს მოგვახვიეს, ეს იყო მათი რიტორიკა. გარდა ამისა, აგერ პოლარიზაციაც დარჩა ამ 9 პირობაში. რატომ დეპოლარიზაცია? ხო, დეპოლარიზაცია. რატომ დარჩა ეს დეპოლარიზაცია? ერთი თუ მოიკითხა ვინმე, რას აკეთებენ დარბაზში და რას აკეთებენ მედიით, ხო? დეზინფორმაციის გაუგონარი შეურაცხყოფის და გაუგონარი სილისწამების ნაკადია ყოველდღე და ამან როგორ უნდა შეამციროს პოლარიზაცია? რა თქმა უნდა ეს პუნქტიც გადავა 9 პირობაში და ესე შესაძლებელი იქნება, მაგრამ ამით ახლა გეგმაზე თქვა რომ რაღაც საშინელება მოგვახვია თავს ევროკა. პირდაპირ ასე ლაპარაკობდნენ რომ რაღაც ცუდი მოხდაო ხელისუფლებასო, კიდე 9 პუნქტიანი გეგმა მისცესო. ახლა ჩვენ პოზიციას გეტყვით. პირიქით მეგობრებო, პირიქით. ის რომ საქართველოს სტატუსის მიღების შემდეგ ექნება 9 პუნქტიანი გეგმა მივესალმებით ნებისმიერ საქმიან გეგმას, რაც ჩვენი ქვეყნის შემდგომ დემოკრატიზაციას უზრუნველყოფს. ამასთან ერთად ჩვენ გვჭირდება რომ ვიცოდეთ კონკრეტული ვადები, რომ ამას რომ შევასრულებთ, შემდეგ რა ხდება? კონკრეტული გზა არის დასახული, ხო ეს სამოძრაო, ეს საგზაო რუკა და საქართველოს გეგმა კონკრეტულიო ჩვენ როდის გავწევრიანდებით, როდის გაიხსნება მოლაპარაკებები, ეს პუნქტები რა ვადებში უნდა შესრულდეს, კონკრეტულად რას გულისხმობს. ჩვენ ამას ხედავთ როგორც შესაძლებლობას და რადიკალური ოპოზიცია ამას ხედავს როგორც რაღაც ცუდ რაღაცას, რომ თითქოს საქართველოს რაღაც ცუდი გაუკეთა ევროკავშირმა. აი ეს არის მათი დამოკიდებულება ევროპასთან და ამიტომ გეუბნებით, რომ ხელისუფლებაში ყოფნის დროს არც ერთი დადასტურებული წარმატება ამ ძალებს არ ქონიათ. თუ თქვენ გამახსენებთ ერთს მაინც, რომელიც ტოლფასია ასოცირების ხელშეკრულების, უვიზო მიმოსვლის, თავისუფალი ვაჭრობის თუ კანდიდატის სტატუსის, მაშინ მობრძანდეთ და დავილაპარაკოთ. ვის მეტი გაუკეთებია ევროინტეგრაციისთვის. მადლობა ინტერვიუსთვის. პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე არჩილ თალაკვაძე იყო ჩვენი სტუმარი.